რუსეთს საქართველოს ნატოში გაწევრიანება არ სურს. ამის შესახებ გრიგორი კარასინმა პრაღაში აბაშიძესთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. რუსმა დიპლომატმა კრემლის პოზიცია კიდევ ერთხელ დააფიქსირა და თქვა, რომ რუსეთი საკუთარი სურვილის შესახებ მეზობელს აფრთხილებს. პრემიერის სპეციალური წარმომადგენელი ზურაბ აბაშიძეც ადასტურებს, რომ კარასინმა ეს საკითხი შეხვედრაზეც წამოჭრა, რაზეც მან უპასუხა, რომ ნატოსთან თანამშრომლობა არ არის წინააღმდეგ არ არის მიმართული. პრაღაში მორიგი შეხვედრა გუშინ გაიმართა, სადაც მხარეებმა ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებზე, სატრანსპორტო კომუნიკაციებსა და ჰუმანიტარულ თემებზე იმსჯელეს. Угроза не столько России, сколько российско-грузинским отношениям. Ეს არის საფრთხე არამედ რუსეთისთვის, არამედ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებისთვის. ერთია, როდესაც ყავს მეზობელი, კეთილი მეზობელი, რომელსაც აქვს პრობლემები და ჩვენს ურთიერთობებში არის პრობლემები, მაგრამ სხვა საქმეა, როდესაც შენი მეზობელი ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის წევრია. ეს სრულიად განსხვავებული ხარისხია. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ ეს ძალიან სახიფათოა ჩვენი ურთიერთობებისთვის. გაეროს უშიშროების საბჭოს წევრი ქვეყანაა. გეოგრაფია სოფლიოში ყველაზე დიდი სახელმწიფო, მილიონიანი არმიით, ბირთული იარაღით, ასეთი ენით არ უნდა ელაპარაკებოდეს მეზობლებს და თუ ეს არის რაღაც ძლიერების დემონსტრირება, მე ვფიქრობ, საპირისპირო შედეგს აღწევს.